მოგესალმებით, მე ვარ ბექანავერიანი, ეს არის პითონის ვიდეო გაკვეთილების მე-7 სერია და უკვე ამ სერიიდან იწყება, მოდი ასე ვთქვათ, ახალი ეტაპი ჩვენი ვიდეო გაკვეთილების, იმიტომ რომ ამ ვიდეო გაკვეთილის შემდგომ უკვე ვისწავლით ლოგიკური ოპერაციების შესრულებას, კოდში რაიმე ლოგიკის ჩადებას და ასე შემდეგ. ამ ვიდეო გაკვეთილში ავხსნი მე if-ებს, Elif-ებს და else-ებს, მაგრამ სანამ მათ ახსნას დავიწყებ, მოდი განვიხილოთ შემოწმების ოპერაციები. პირველი ეს არის უდრის თუ არა. ესე იგი, 5 უდრის თუ არა 5-ს. ერთი ტოლობის ნიშანი არის გატოლების ნიშანი, ხოლო ორი ტოლობის ნიშანი არის შემოწმების ნიშანი და ნიშნავს უდრის თუ არა. 5 რა თქმა უნდა უდრის 5-ს და ამიტომ ინტერპრეტერმა პასუხი უნდა დააბრუნოს true, ანუ ჭეშმარიტია. 5 უდრის თუ არა 4-ს, რა თქმა უნდა, არ უდრის და ინტერპრეტერი დააბრუნოს პასუხს, რომ 5 არ უდრის 4-ს, ანუ არაჭეშმარიტია. მოდი ახლა ავიღოთ ცვლადი a, რომელსაც გავუტოლებთ 7-ს. და ახლა ახალი შემოწმების ოპერაცია არ უდრის თუ არა. ამისთვის ვიყენებთ ძახილის ნიშანს და ტოლობას. ესე იგი, a არ უდრის თუ არა 9-ს. როგორც ხედავთ, a არ უდრის 9-ს, a უდრის 7-ს, ამიტომაც დამიბრუნება პასუხი true. იმიტომ რომ a მართლაც არ უდრის 9-ს, მაგრამ a არ უდრის თუ არა 7-ს, დამიბრუნება false, იმიტომ რომ a უდრის 7-ს. ესე იგი, განვიხილეთ, რომ ორი ტოლობა არის უდრის თუ არა, ხოლო ძახილის ნიშანი და ტოლობა უდრის არ უდრის თუ არა. ეხლა განვიხილოთ მეტია თუ არა. ესე იგი, a მეტია თუ არა 10-ზე. რა თქმა უნდა, 7 არ არის მეტი 10-ზე, ამიტომაც დამიბრუნებს false. მაგრამ a მეტია თუ არა 4-ზე, a მეტი არის 4-ზე, ამიტომაც დამიბრუნება ჭეშმარიტია. იგივენაირად კეთდება ნაკლებობაზეც, a ნაკლები არის თუ არა 10-ზე, რა თქმა უნდა, ნაკლები არის, ამიტომაც დამიბრუნება true, ხოლო a ნაკლები არის თუ არა 4-ზე, არ არის ანაკლები 4-ზე, ამიტომაც დამიბრუნება false. ნაკლები ან ტოლი. ეს არის ჩვეულებრივი მათემატიკური ოპერაციები, ოღონდ ამ შემთხვევაში ვიყენებთ როგორც შემოწმებას. ეს ჩვეულებრივი მეტი ან ტოლობის ნიშანი იქნება, ეხლა ასაც დავწერ, ხოლო ესენი შემოწმების ნიშანია უდრის თუ არ უდრის და არ უდრის თუ არა. ესე იგი, შემდეგი არის მეტი ან ტოლი, მეტი ან ტოლი თუ არა მაგალითად 7-ზე. მეტი არ არის 7-ზე, მაგრამ ტოლია 7-ზე, ამიტომაც დავიბრუნებს true-ს. ხოლო a მეტია თუ არა ან ტოლი 8-ზე, დავიბრუნება false, იმიტომ რომ 7 არც მეტი არის 8-ზე და არც ტოლი არის 8-ის. ანალოგიურად არის ნაკლებობაზე, a ნაკლები არის თუ არა ან ტოლი 7-ის. რა თქმა უნდა, ნაკლები არ არის, მაგრამ 7-ის ტოლია, მაგრამ a ნაკლები არის თუ არა ან ტოლი 5-ის, false, იმიტომ რომ a არც ნაკლები არის 5-ზე და არც ტოლია 5-ის. როდესაც მათემატიკურ ოპერაციებს ვსვენდი, დამავიწყდა ორი მოქმედების შესრულება, ეს არის ნაშთის პოვნა და ეს არის იმის პოვნა, თუ რამდენჯერ მოთავსდება რომელიმე რიცხვი რაღაცაში. მოდი განვიხილოთ. მაგალითად, პირველ რიგში ნაშთის პოვნა, ამისთვის ვიყენებთ ჩვენ პროცენტის ნიშანს. 9-ში რამდენჯერ მოთავსდება 3? ნუ 9-ში 3 მოთავსდება 3-ჯერ, ნაშთი იქნება 0. ხო, 9-ში რამდენჯერ მოთავსდება 2, 4-ჯერ მოთავსდება და ნაშთი დამრჩება 1. ესე იგი, პროცენტის ნიშნით ვიგებთ ჩვენ ნაშთს, მაგრამ როგორ უნდა გავიგოთ, რამდენჯერ მოთავსდება? ამისთვის ვიყენებთ double slash-ს, ანუ ორმაგ დახრილ ხაზს. 9, 9-ში რამდენჯერ მოთავსდება 3, 3-ჯერ და 9-ში რამდენჯერ მოთავსდება 2, 4-ჯერ. ესე იგი, განვიხილოთ, რომ ორი ტოლობის ნიშანი არის უდრის თუ არა, ძახილის ნიშანი და ტოლობის ნიშანი არის არ უდრის თუ არა, ეს მეტობა, ნაკლებობა, მეტი ან ტოლი, ნაკლები ან ტოლი, ნაშთის პოვნა და იმის პოვნა, თუ რამდენჯერ მოთავსდება ერთი ელემენტი მეორე ელემენტში. მოდი ახლა დავიწყოთ if-ების, Elif-ების და else-ების ახსნა ამ ახსნილის მიხედვით. ესე იგი, გავხსნათ ფაილი და ვთქვათ და ავიღე რიცხვი, რაიმე რიცხვი, მაგალითად result, რომელსაც გავუტოლებ, ნუ ეს არის ცვლადი, რომელსაც გავუტოლებ 17-ს. ესე იგი, მე მინდა შევასრულო ასეთი რამ, დავწერო კოდი, რომელსაც ლოგიკაში ექნება ესეთი რაღაც. თუ კი result, ანუ შედეგი არის 17-ის ტოლი, მაშინ დამიბეჭდოს, რომ result is 17. ანუ შედეგი არის 17, ხოლო თუ კი არ არის,
მაშინ დავიმბეჭდოს, რომ შედეგი არ არის 17-ის ტოლი. ამის ვიყენებ მე ifs. If ინგლისურად ნიშნავს თუს და რასაც აკეთებს ინგლისურში ეს if-ი, იგივე საკეთებს პროგრამირებაში. მაგალითად, თუ if result, ანუ შედეგი უდრის 17-ს, წერთ 2 წერტილს და ვაჭერთ enter-ს და ავტომატურად გადაგვიყვანს ეს ჩვენი idle ახალ ხაზზე თავისი იდენტაციის დაცვით. Python-ში რეკომენდებული არის 4 space იდენტაცია რო იყოს დაცული. იდენტაცია არის ის, რომ აი მაგალითად ახლა მე რო 4 space მოგაკეთებული, ეგ იმას ნიშნავს, რომ აქ დაწერილი კოდი იქნება აი ამ ბლოკში მოთავსებული და ამავდროულად main ბლოკში მოთავსებული. ხოლო აი მაგალითად რო ავიყვე კიდევ ერთი if result არ უდრის 17-ს კიდევ 2 წერტილი ავიღო, ნახავთ რომ კიდევ ერთი 4 დაშორება აქვს. ესე იგი, აქ დაწერილი კოდი შედის if ბლოკში, ამავდროულად კიდევ ერთ ამ ბლოკში და ამავდროულად main ბლოკში. მაგრამ ამჯერად ეს არ გვჭირდება. ესე იგი, თუ შედეგი არის 17, მაშინ დავიმეჭროთ ასეთი რამ, print შედეგი არის, ну ჩვენ ვისწავლეთ გაერთიანება როგორც უნდა, უნდა ავიღოთ string-ად result. მაგრამ თუ არ არის, else დამიბეჭდოს შედეგი არ არის 17. ესე იგი, ჩვენ result აღებული გქონდა როგორც 17. ესე იგი, result არის 17. აქ შემოწმდა 17 უდრის თუ არა 17-ს, რა თქმა უნდა უდრის. if-მა შეამოწმა დააბრუნა თუ არა ამ კოდმა true, დააბრუნა true, ესე იგი დამიბეჭდოს ამას. print შედეგი არის დამატებული string result ანუ 17. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ შემოწმების დროს მოხდა ასეთი რამ, რომ აი ამ კოდმა დამიბრუნა false, მაშინ მოხდება აი ამის განხორციელება, ანუ else-ის და დამიბეჭდავს print შედეგი არ არის 17. მოდი ავიღოთ result 18. შედეგი არ არის 17. მოდი გამიხსნოთ კიდევ რამდენიმე მაგალითი, მაგალითად string-ის გამოყენებით და ერთ-ერთ ლოგიკურ ოპერაციას and-ს გამოვიყენებ. ლოგიკურ ოპერაციებზე ვისაუბრებ მოგვიანებით, ეხლა დამჭირდება უბრალოდ და გამოვიყენებ. ესე იგი, თქვა და მინდა შევამოწმო username და password-ი. ესე იგი, ავიღო username-ი, რომელსაც რო ავუტოლებ მე 17-ს კი არა და admin-ს. და paroli, რომელსაც გავუტოლებ, რაიმე პაროლს მაგალითად BTU123. ეხლა მინდა შევამოწმო username უდრის თუ არა admin-ს და password-ი უდრის თუ არა BTU123-ს. ნუ შევამოწმოთ. If username უდრის admin-ს და ანუ and ამ შემთხვევაში and password უდრის BTU123, მაგ შემთხვევაში დამიბეჭდოს print logged in successfully. წინააღმდეგ შემთხვევაში დამიბეჭდოს incorrect username or password. მოდი გავუშვათ ახლა, ნუ ვიცით რომ username არის admin-ი, paroli არის BTU123, კოდი შეამოწმებს username უდრის თუ არა parolს, რა თქმა უნდა უდრის, parolს კი და admin-ს, რა თქმა უნდა უდრის და parolსაც შეამოწმებს თუ უდრის თუ არა BTU123-ს. თუ კი უდრის, მაშინ დავიმბრუნებს პასუხს logged in successfully თუ არა და incorrect username or password. სინტაქსური შეცდომა, იმიტომ რომ მე მაქვს გატოლების ნიშანი აღებული და არა შემოწმების ნიშანი. და ეხლა აქ რა მოხდა? ესე იგი, ჯერ შემოწმა username უდრის თუ არა admin-ს. ამან დააბრუნა true, იმიტომ რომ უდრის და შემდეგ შემოწმა paroli უდრის თუ არა BTU123-ს. ამანაც დააბრუნა true და მივიღეთ გავსი შედეგი print logged in successfully. მაგრამ ეხლა ნახეთ, აქ მაგ გამოყენებული and ლოგიკური ოპერაცია. ესე იგი, ამანაც და ამანაც თუ დამიბრუნა true, მაგ შემთხვევაში იქნება ეს შედეგი განხორციელებული. ერთ-ერთს მაინც რომ დაებრუნებინა false, მაშინ უკვე print incorrect username or password. აი მაგალითად შევცვალოთ ერთ-ერთი შედეგი და გავუტოლოთ 4-ს თქვათ, BT123-ს და დავბეჭდოთ. ნუ შემოწმა რომ username არის admin-ი, მაგრამ paroli არ არის BT123-ს. ამიტომაც დამიწერა incorrect username or password. ეხლა განვიხილოთ უკვე კიდევ ერთი შემთხვევა, მაგალითად. აღებული მაქვს ასეთი რამ. ისევ result იყოს, რომელიც უდრის 17-ს ისევ.
და შევამოწმოთ თუ result უდრის 17, ანუ მე ამოვირჩევ ორ რიცხვს, რომელიც მინდა რომ იყოს result-ის ტოლი. თუ კი result-ი არის 17, დამიბეჭდოს 17 და ამავდროულად მინდა რომ თუ კი result-ი არის მაგალითად 15-ის ტოლი, მაშინ დავამუშავოთ 15. Elif result 15 print 15. თუ კი არც ერთი არ არის, არც 17 და არც 15, მაშინ დამიბრუნებს არც ერთი. ესე იგი, მოხდება აქ რა? result შემოწმდება, თუ კი result იქნება 17-ის ტოლი, განხორციელდება ეს ბლოკი, ეს ნაწილი და დამებეჭდება 17, თუ კი იქნება 15-ის ტოლი result-ი შემოწმდება, აქ თუ იქნება 15, მაშინ დამებეჭდება 15, მაგრამ თუ არც 17 იქნება და არც 15, მაშინ დამებეჭდება არც ერთი. მოდი გავუშვოთ. 17, იმიტომ result არის 17-ის ტოლი, 15, იმიტომ არის 15-ის ტოლი და არც ერთი იქნება თუ აღებ მაგალითად 13-ს. არც ერთი. ესე განხორციელდა პირველი ბლოკი, რადგან result არის 17-ის ტოლი ამ შემთხვევაში, თუ კი 15-ის ტოლია მეორე ბლოკი, თუ არა და მესამე ბლოკი. მოდი განვიხილოთ კიდევ ერთი მაგალითი. მაგალითად ავიღოთ A, რომელიც არის 23-ის ტოლი და B, რომელიც არის 16-ის ტოლი. და ესე იგი ავიღოთ რა იცით, ეს A და B იყოს, მოდი თანხები. ეს იყოს cost 1, ღირებულება 1 და cost 2. ეხლა ნახეთ, მინდა შევამოწმო, რომ აი ამ ორი ღირებულების ჯამი, თუ კი იქნება მეტი ან ტოლი 40-ზე, დამიბრუნოს პასუხი, რომ ამდენი თანხა არ გვაქვს. If cost 1 დამატებული cost 2 მეტია ან ტოლი 40-ზე, დამიბეჭდოს ამდენი თანხა არ გვაქვს. ეხლა მინდა შევასრულო ასეთი ოპერაცია, თუ კი cost 1 დამატებული cost 2 ნაკლები ან ტოლი 30-ზე, დამიბეჭდოს 30-ზე ნაკლებ თანხას არ გავცემთ და თუ კი არც ერთი ბლოკი არ შესრულდა, მაშინ დამიბეჭდოს ასეთი რამ, print თქვენი თანხა დამატებული, მოდი იყოს ეს თანხა cost 1 დამატებული cost 2 string-ად გაცემულია. და მოდი დავუბეჭდოთ. space-ს გამოვიყენებ. ესე იგი, cost 1 დამატებული cost 2, ანუ cost პირველი ღირებულების და მეორე ღირებულების ჯამი გამოვიდა 39. ესე იგი, არც მეტი ან ტოლი 40-ზე და არც ნაკლები ან ტოლი 30-ზე მათი ჯამი, ესე განხორციელდა მესამე ბლოკი და დამიბეჭდა, რომ თქვენი თანხა 39 გაცემულია. ეხლა ვთქვათ და ავიღებ ამ cost 1-ს 20, მეორე ღირებულებასაც 20. დავუბეჭდოთ. ამდენი თანხა არ გვაქვს. ესე იგი 40 გაუტოლდა მათი ჯამი და რომ ყოფილიყო 40-ზე მეტი ან 40 ტოლი, მაგალითად რომ ყოფილიყო 25, მაინც ამას დამიბეჭდავდა, იმიტომ რომ 40-ზე მეტი ან ტოლი თანხა თუ მოგცა ამ ორმა ღირებულებამ, მაშინ გამოდის რომ მარაგში არ არის ამდენი თანხა. თუ კი ნაკლები მოგცა 30-ზე, აი მაგალითად დავიღოთ 11 და 5. მაშინ დაგვიბეჭდავს რომ 30-ზე ნაკლებ თანხას ჩვენ არ გავცემთ. ანუ თქვა და ეს არის რაღაცა ბანკის სტრუქტურა რა. ესე იგი, შემოწმდა პირველ რიგში, მათი ჯამი მეტი არის თუ არა ტოლი 40-ზე, შემოწმდა დამიბეჭდა ეს შედეგი თუ განხორციელდა, თუ დააბრუნა ამან true. მეორე მას თუ დააბრუნა true განხორციელდება ეს, ხოლო თუ არც ერთი არ განხორციელდება, მაშინ განხორციელდება else. ესე იგი, ეს else არის უკიდურესი წერტილი if elif ბლოკის. მოდი განვიხილოთ ახლა კიდევ არ უდრის თუ არა შემთხვევა. მაგალითად არ მინდა რომ მაგალითად რა თანხა
რომ უდრიდეს თქვათ და 30-ს. ესე იგი, if თანხა არ უდრის 30-ს, print კარგია. ესე იგი, თუ კი თანხა 30-ს არასდროს არ გაუტოლდება, მაშინ ყოველთვის დამიბეჭდავს კარგიას. ესე იგი, მე ნებისმიერ თანხის აღება შემიძლია, ოღონდ არ უნდა იყოს არც ერთი 30-ის ტოლი. else, აქ არ მჭირდება უკვე Elif-ი, თუ მინდა გამოვიყენებ, მაგრამ არ მჭირდება. print არ უნდა იყოს თანხა 30-ის ტოლი. რა ხდება აქ? თუ თანხა არ უდრის 30-ს და ამან დამიბრუნა true, მაშინ დამიპრინტავს კარგია. წინააღმდეგ შემთხვევაში დამიპრინტავს არ უნდა იყოს თანხა 30-ის ტოლი. თანხა არის 30-ის ტოლი, ამიტომაც განხორციელდება else ბლოკი და დამიბეჭდავს არ უნდა იყოს თანხა 30-ის ტოლი. რო ყოფილიყო მაგალითად 51, შესრულდებოდა პირველი ბლოკი, ან რო ყოფილიყო მაგალითად 29, შესრულდებოდა მეორე, თუნდაც 30.1, მაინც შესრულდებოდა პირველი ბლოკი. ნუ იმედია გავიგეთ ახლა if-ი, Elif-ის და else-ის სტრუქტურა. ნუ მომდევნო გაკვეთილებში უფრო უკეთესად გავიაზრებთ მათ, იმიტომ რომ ამ ეტაპიდან უკვე დაიწყება ყოველი განვლილი მასალის გამოყენება, დამუშავება და უკეთესად გაიაზრებთ ამ ყველაფერს მომდევნო მაგალითების შემდგომ. მომავალ შეხვედრამდე.